თურქული ასოციაცია ბეაზაიას ორგანიზებით ბათუმში სემინარი გაიმართა შეხვედრაზე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებებზე იმშელეს. გარდა ამისა განიხილეს უნარ შეზღუდული ადამიანების საზოგადოებაში ინტეგრაციის განვითარების ხელშეწყობისა და ქვეყნებს შორის თანამშრომლობის საკითხები. სემინარს სტამბულისა და ანკარის პარლამენტის წევრები, თურქეთის კონსული და აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღეს მეორე ნახევარში ასოციაცია ბეაზაიასა და თანას გაფორმდება ხელშეკრულება ორ მხარეს შორის. Türkiye Cumhuriyeti İstanbul Milletvekili Gülay Dalyan ben. ჩვენ ქართველ კოლეგებს გამოცდილებას გავუზიარებთ. გარდა ამისა, ჩვენ გვინდა გავეცნოთ საქართველოსი არსებულ სტანდარტებს და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაციის საკითხს. ვაპირებთ განმახორციელოთ გაცვლითი პროგრამები, რომელშიც საქართველოს ჩაერთვება. აჭარის მთავრო მიიღო გადაწყვეტილება და ამ არასაფრთხო ორგანიზაციის განსაც მახიჯაურის ჩვილ ბავშვთა სახლი სარგებლობაში, სადაც მოწესი იქნება შენობა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების და მოზარდებისათვის გაიხსნება დღის სკოლა.